Heuri, კითხვა მაქვს შენთან და იმედია იმ შეზღუდულ დროში, რომელიც გვაქვს მეტნაკლებად ყველას დაფარვას მოვასწრებთ. Მოდი დავიწყოთ ფრონტზე არსებული ვითარებით. Დავიწყოთ კურსკიდან და გავარკვიოთ რა ხდება ფრონტის სხვა მონაკვეთებზე, იმიტომ რომ ურთიერთსაპირისპირო შეხედულებები ისმის ხო განსაკუთრებით კურსკთან დაკავშირებით. Ნაწილი ზელენსკი პირადად თვლის, რომ ეს ოპერაცია გასაგრძელებელია, თუმცა სამხედრო ანალიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს პრობლემების მომტანი უფროა უკრაინისთვის, ვიდრე რაიმე გამარჯვება. Შენი შეფასება რა არის ამასთან დაკავშირებით? Ну, დღეს არის მოცემულობა ესეთი, გვაქვს სამი აქტიური ოპერატიული მიმართულება, აქედან, ну, სამხრეთ ოპერატიული მიმართულება მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, შედარებით პასიური არის, აღმოსავლეთ და კურსკის ჩრდილო აღმოსავლეთ მიმართულებასთან შედარებით, სახმელეთო კომპონენტში, სახმელეთო ოპერაციების კომპონენტში, აღმოსავლეთი განსაკუთრებით აქტიური მიმართულება და უკვე კურსკის მიმართულება. კურსკით რო დავიწყოთ, ну, თავიდანვე ეხლა ბევრი სხვადასხვა ნაირი შეფასებები ქონდა, ხო, ამ ოპერაციის დაწყებას ბევრი ვერ სწორად მიაშთა, ბევრს არ მიაშთა სწორად ზოგადად ამ მიმართულებით ძალების გადანაწილება უკრაინის და ძალების ასე ვთქვათ მიზიდვა. Შედეგი ამ მოცემულობაში არის ის, რომ დაახლოებით უკვე 40,000-მდე ავიდა იმ რუსული დაჯგუფების საერთო რაოდენობა ცალკეული ბატალიონების, ბრიგადების და პოლკების სახით. Რა ძალებიც არის კურსკის მიმართულებაზე მიზიდული რუსეთის მხრიდან, ეს ძირითადად არის მეორე, მესამე ხარისხოვანი ძალები როსგვარდიის ნაწილების და ძირითადად შედარებით ბრძოლისუნარიანი ძალები, რაც არის სამხრეთ მიმართულებაზე ყირიმის და ხერსონის მიმართულებიდან მოხსნილი ძალები არის, სხვათა შორის აქ არის ეს ბატალიონი პიატნიშკაც, ეს აფხაზებით დაკომპლექტებული, აფხაზ სეპარატისტებით. კურსკის მიმართულებაზე შეინიშნება სწორედ ისეთი ქვედანაყოფები, რომლებიც აი ჯარების ისეთი წინაზე ვილაპარაკეთ, ხო, ჯარების ისეთი სახეობებიდან არის დაკომპლექტებული, რომლებსაც აი სახმელეთო ოპერაციებში, ასე ვთქვათ, მათი გამოყენება რაც ისეთი არ არის მთლად სწორი, ხო, აი საზღვაო ძალების ფლაგმანი, აი ამ ზედი ადმირალ კუზნეცოვის ეკიპაჟი, ხო, ეს ბატალიონის ამ მიმართულებაზე მოქმედებს. Ну, რაც შეიძლება აი ამ ზედის ეკიპაჟი, რო სახმელეთო ჯარებს განაწესებს, ხო, ეს ამბავი ვილაპარაკით, ხო? რა შეიძლება ეხლა აქ მოხდეს? Ну, კარგი იქნება ეხლა ცალკეული მიმართულებებს თუ გავხსნით შემდეგ რუკას, ხო? აქ საერთო სურათია, მაგრამ აი კურსკის მიმართულება ცალკეც გვაქვს, მე მგონი, ხო? Ну, თავდაპირველად ეხლა რა სურათი იყოს ქალაქის სუჯა, რაც ერთგვა რაღაც პლასტარმად იქცა უკრაინელებისთვის, საიდანაც შემდგომში განავითარეს შეტევა ჩრდილოეთ მიმართულებით და აქეთ უკვე ჩრდილო-დასავლეთი მიმართულებით. რეალურად ეს არის ერთი ახალი სრულფასოვანი ოპერატიული მიმართულება, რომლის ათვისებასაც საკმაოდ დიდი ძალები ჭირდება, იმის გათვალისწინებით, რომ აქ არის გაშლილი რელიეფი, არის დასერილი რელიეფის დასერილი მონაკვეთებიც არის, არის ხელოვნური ეს ლესოპასატკები, ქარსაცავი ხშირი, ასე ვთქვათ, ტყის მსგავსი სქელი, ასე ვთქვათ, ქარსაცავი ზოლები და არის ბუნებრივი ჩვეულებრივი ბუნებრივი ტყეებიც. შესაბამისად ის მიზანი, რაზეც მიდიოდა, ხო, ლაპარაკი, ეს ტრასა 20-18 ტრასის დაკავება, რომელიც კურსკს, ქალაქ კურსთან არსებულ კურჩატოვის ატომურ რეაქტორს და ქალაქ რისკს აკავშირებს ერთმანეთთან, არ გამოვიდა, ხო, უკრაინის შეიარაღებული ძალების ამ დაჯგუფებას. Ну, სერიოზული ძალები ჭირდებოდა რუსებმა მოასწრეს ყრუთავდაცვაში ჩაჯდომა პირველ ეტაპზე, ამ 38 ტრასის გაყოლებაზე, და ამ ეტაპზე მიდის რუსული, ასე ვთქვათ, ქვეითი ნაწილებით და მექანიზირებული ნაწილებით ჩვეულებრივი საჯარისო ოპერაციები და არაკონვენციური, ასე ვთქვათ, ტაქტიკითაც ბრძოლა უკრაინული ნაწილების წინააღმდეგ. Ну, ამ ეტაპზე აი ამ ტერიტორიას ინარჩუნებს უკრაინული ძალები, თუმცა მოდი პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს სავარაუდოდ ძალიან დიდი ხანი ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ აქ უკრაინული ძალების და დაჯგუფების დატოვება პირდაპირ ნიშნავს განკუთვნილი დროის განმავლობაში მათ საბოლოოდ მათ განადგურებას, თუ არ იქნება გამოყვანილი. Ну, минимум ძალიან სერიოზულ დანაკარგებს მაინც, იმიტომ რომ რუსებმა განკუთვნილი ძალების განმოსვლა მოახერხეს, როგორც გითხარით, ეს 40,000 კაციანი დაჯგუფება არის. არ არის მაინც და მაინც ისეთი ბრძოლისუნარიანი დაჯგუფები, როგორც აი აღმოსავლეთ მიმართულებაზე არის, მაგრამ ყრუთავდაცვაში და პლუს არის აქ
cargat mumza de buli cu dana obiari sazgau cu ita salkeuli batalionebi, ase rusulis pe zdanișule bisnațile bine, vede bisnațile bine, ase vede șebe, sadisant omoiușe, brigade bis salkeul batalionebi, salkeul imatul lebzen, magrebuli. Nu ar fi politicuri pasi, sunt ascuate mari amisi, sam hedro ascuate ședegi, coeso, sam hedro dađuhuheba, rusul dađuhuheba, moțuite, sam armosaulit imatul lebasta, sam hedro imatul lebidanț. Așa cum a fost mohtat zalebis, când mosul. Da, da, da. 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 Se vizită cum ar urmări să zălieni detaliul informației armă, cu asta detaliul informației este internet și dar așa este carul bine numai sunt nu irept. Este informația română se alătă ucrainis și era rebel zălibis genștab se cneva. Ca să gheba. Dar sunt dar așa drăguș și unde gheba albat am și tchmis și să zălibloba echla tacticul donezic și se buzilia gavarciot. Omul batalionul este martul lebaz tacticul siuțe și sadra operație medis magram. Să tu și de gheama să echneva politicul uthit, da, sau hedro uthit, câțelu adiam perspectiva și unahal tamas magram. Nu, am seriozul armat evis medime armax. Pe ura, tidi resurse bici de bada, real urad, es resurse bici arax. Ucraina asta nu romțconis arhis, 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 minimum 6 კითხვა უნდა დაგისვა კიდე და ამიტომ ძალიან მოკლედ რო ვთქვა ომის სხვა ფრონტის სხვა მონაკვეთებზე რა ხდება და შემდეგ უკვე გადავიდეთ ეს სამხრეთ მიმართულების უკიდურესია ვთქვა სამხრეთ აღმოსავლეთ მიმართულება დაუძახოთ მოდი უკვე ის მიმართულება საიდანაც პრაქტიკულად აღმოსავლეთ მიმართულება იწყება ეს ბოლო პერიოდში რაც იყო ეს უგლედარი რო დაეცა ხო ქალაქი ნუ საკმაოდ სერიოზული წარმატება იყო ეს რუსებისთვის ეხლა კარგად არჩარ სამრუკაზე მაგრამ ბევრჯერ მითქვია და ეხლა ვიმეორებ რომ ზოგადად უკრაინაში საბრძოლო მოქმედებები საბრძოლო მოქმედებების წარმოება და მათი განვითარება და ტაქტიკურ და ოპერატიულ დონეზე დაგეგმარებები მიბმული არის დასახლებულ პუნქტებზე და მათ დამაკავშირებელ ასე ვთქვათ მაგისტრალებზე, სარკინიგზო, მაგისტრალებზე, სარკინიგზო ხაზებზე, გზებზე და ასე შემდეგ, უგლედარი ამ კუთხით მნიშვნელოვანი დასახლებული პუნქტი არის, მნიშვნელოვანი ქალაქია, განსაკუთრებით ამაში დავწმუნდებით, თუ სამხედრო ტოპოგრაფიულ რუკაზე დავხედავთ უგლედარს, თუნდაც აი ძველი საბჭოთა ტოპო რუკა რო იყოს ხო სიტყვაზე, ამ მიმართულებით რუსები ნელ-ნელა მიწევენ და ტაქტიკა რა არის, ტაქტიკურ დონეზე მცირე ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე მცირე ასე ვთქვათ, სოლისებური შეჭრა და შემდეგ ამ სოლების გაერთიანება რა ნუ ამას ვხედავთ რეალურად ბოლო თვეების განმავლობაში ამ მიმართულებაზე და ამისი შეჩერება რა შეუძლია ეს ბევრჯერ გვილაპარაკია ჰაერში ბატონობას და მასიურ საავიაციო დარტყმებს იმიტომ რომ სახმელეთო კომპონენტში რუსებს აქვთ ასე თუ ისე უპირატესობა და ესე გაგრძელდება ამ ინტენსივობით გაგრძელდება მათი ასე ვთქვათ წინსვლა თუ რაღაცა სერიოზული არ გამოჩნდება უკრაინული მხრიდან და ეს სერიოზული ვერ იქნება ის 20 ერთეულამდე F-16 კიდევ ერთხელ დიდი რაოდენობა აქვს რეალურად საჭირო და ინტენსიური საავიაციო დარტყმები უნდა მოხდეს ამ ნაწილებზე, რუსების იმ ნაწილებზე, რაც აქ არის, რომ მუდმივი გამოფიტვა მოხდეს მათი ყოველდღიური, პერმანენტული, რომ წინსვლის საშუალება აღარ მიეცეთ. ყოველთვის ეს უკვე ჩრდილოეთი მიმართულება, ბელგოროდის მიმართულება, ბელგოროდი ხარკოვის მიმართულება, აქაც აი ვოლჩანსკი გახსოვთ ცინათოებში, აქტიურ საბრძოლო მოქმედებები, რომ იდიოდა ამ მიმართულებით, ვოლჩანსკის ჩრდილოეთ ნაწილში რუსები არიან, ქალაქის ძირითად ნაწილს უკრაინელები აკონტროლებენ, ძალები მეტნაკლებად ერთნაირი არის, საერთო ფორმაციას თუ შევხედავთ ძალების, აი ბატალიონები, ბრიგადები მაგალითად, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის უკრაინულ მხარეს და რუსულ მხარეს არსებული ბრიგადები და ბატალიონები როგორ არის დაკომპლექტებული და კომპლექტაცია როგორია ტექნიკის კუთხით და ცოცხალი ძალის კუთხით. ეხლა მარტო ტაქტიკური ნიშანი აქვს ბევრს ვერაფერს. გეტყვის ეხლა ბრიგადა ბრიგადას რო შევადაროთ, თავარია რა რესურსები აქვს დარჩენილი, რა დანაკარგები აქვს და ასე შემდეგ. კარგი, ამ ბოლო დროს ძალიან გააქტიურდა ჩრდილოეთ კორეის ცოცხალი ძალით ჩართვის საკითხი. ომში ზელენსკიც ხშირად საუბრობს უკვე ბოლო დროს ამაზე. კორეის სამხრეთ კორეის თავდაცვის მინისტრმაც ისაუბრა გასულ კვირაში და პრინციპში ამტკიცებენ იმას, რომ ერთ-ერთ დაბომბვას ჩრდილო კორეელი ოფიცერი უკვე შეეწირა. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ უფრო დიდი ძალით ჩაერთვება და ვოროტების კოალიციის ერთ-ერთ სუბიექტად მოიხსენია ჩრდილოეთ კორეა.
Zelenskim. Amastan dakavshirebit ra shegrdan im tsqaroebze darnobit tsadia razet chven kheli miguitsdeba da risi momtsemi sheizleba ikhos es praktikuli tvalsazrisi. Ametabze es chilo koreeli samkhedrobi ragats mtsire raudonobit fiksirdebian soret Kurskis mimatulebaze, ak mokmedebs es buriatebis, ashe vtkvat, batalioni ari, shestomit buriatebis brigadat moikhsenievden. Ეს არის ჩიტას ოლქში, ქალაქ ულან-უდესთან დისლოცირებული, მე-11 დშბ, სადესანტომორიოში ბრიგადის შემადგენლობაში არსებული ერთ-ერთი, თუ ავშტებ მეორე ბატალიონი უნდა იყოს ამ ბრიგადის და ეგ ბატალიონი არის ადგილობრივი ბურიატებით არის მთლიანად დაკომპლექტებული და აი მაგათზე არიან ასე ვთქვათ მიმაგრებულები ეს ჩრდილო კორეელები, მაგრამ არის ინფორმაცია რომ 10000-ზე მეტი კიდე ცოცხალი ძალა პირველი შემადგენლობა რუსეთში სხვადასხვა საველე ბანაკებზე გადის გადამზადებას, რომ შემდგომში უკვე ალბათ მოხდეს სხვადასხვა ბატალიონებზე მაგათი გადანაწილება რა. Ну დანაკარგების შევსება არის ამ ჩრდილო კორეული ცოცხალი ძალის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ფუნქცია რა. ხო, აი აქ საინტერესო უკვე გვაქვს მოცემული აი ძალიან კარგი შედარება არის მეორე მსოფლიო ომის პერიოდის ბერლინ რომ ტოკიოს ღერძი ხო რომელიც მოკავშირეები რასაც ებრძოდნენ. Ну იმ პერიოდში გვახსოვს რომ იაპონიის ომის გარკვეულ ეტაპზე იაპონიის გამოთიშვამ სერიოზული ზიანი დარტყმა მიაყენა ზოგადად ნაცისტურ გერმანიას, განსაკუთრებით მის სამხედრო სამრეწველო კომპლექსს. ამ მოცემულობაში ბაქო შემდეგი რუსეთი, ირანი, ჩრდილო კორეა, აქ ну ჩინეთიც, მაგრამ აი ჩინეთსაც უკვე მე როვილაპარაკოთ, რუსეთი, ირანი, ჩრდილო კორეა, რომლებიც აი აქტიურად ეხმარებიან ერთმანეთს, უბრალოდ ირანი და ჩრდილო კორეა ასე ვთქვათ საბრძოლო მასალებით ეხმარება, საბრძოლო მასალებით და ტექნიკით ირანის შემთხვევაში ეხმარება და რუსეთი ნედლეულით და ტექნოლოგიებით, ხო? ჩინეთს რაც შეეხება, ჩინეთს ახლა ბევრჯერ გითხრიან, რომ ჩინეთი დრონების საწარმოებელ კომპონენტებს აქტიურად აწვის უკრაინასაც და აქტიურად აწვის სამხედრო ტექნოლოგიებს რუსეთსაც, ხო? ეს ყოველთვის ასე იყო და თანამშრომლობს ასევე ჩრდილო კორეასთან და ირანთან, ჩრდილო კორეასთან განსაკუთრებით და ირანთან სარაკეტო ტექნოლოგიების მიმართულებით და ირანთან უფრო აი დრონების მიმართულებით. თავის მხრივ ირანი და ჩრდილო კორეა ერთმანეთთან უკვე დიდი ხანია თანამშრომლობენ, ათეული წლებია სარაკეტო მიმართულებით, ეს ჩრდილო კორეული ლოდონის ტიპის ბალისტიკური რაკეტები და ირანული შაჰაბები მაგალითად დაახლოებით ერთი ტექნოლოგიური დონე არის აქტიურად თანამშრომლობენ, ხო? Ну მოცემულობა არის შემდეგი, ну ეს ჩინეთი რომ გამოვიცხოთ, ანუ შეგვიძლია აი ჩინეთიც ვიგულისხმოთ, რაღაც ერთგვარი კონტურები იკვეთება იმ დაჯგუფების, იმ ჯგუფის, რომელიც იქნება ერთ-ერთი მხარე სიტყვაზე, აი პოტენციაში, პოტენციაში დიდი მესამე მსოფლიო ომი რო წარმოვიდგინოთ უახლოეს მომავალში, ხო? კი ბატონო, გიგა, აი ზელენსკის მიერ შექმნილი სახელია ეს ბოროტმოქმედთა კოალიცია, მე არ მომგონია. მოკლედ აი კოალიციის ერთ-ერთი სუბიექტზე ირანზე რო თქვათ, იმ ფონზე როცა ახლო აღმოსავლეთში ვითარების გამწვავება არის მოსალოდნელი, რამდენად შეიძლება ირანსა და ისრაელს შორის არსებულმა პოტენციურმა ესკალაციამ, ამ ესკალაციის მასშტაბის ზრდამ უფრო სწორად გავლენა იქონიოს უკრაინის ომზე და ნახოთ ჩვენ ირანი გამოთიშული ამ კოალიციიდან, ამის ალბათობა თუ არსებობს. აი სანამ ირანზე ორი სიტყვით ჩრდილო კორეაზეც ბოლო დღეებში აკვირდებოდით, რომ ჩრდილო კორეის მიმართულებაზე ძალიან დაიძაბა ვითარება მას შემდეგ, რაც აი ფხენიანის თავზე სამხრეთ კორეული დრონები დააფიქსირეს, რომლებიც პროკლამაციებს ყრიდნენ და ჩრდილო კორეული არტილერია, რომელიც ნუ ზოგადად ძალიან მრავალრიცხოვანი არის, საზღვრების გასწვრივ არის განლაგებული სამხრეთ კორეასთან და სულ საბრძოლო მზადყოფნაში მოიყვანეს ბატარეები და ხოლო ბრძანებას ელოდებოდნენ ცეცხლის გასახსნელად. ანუ აქაც აქტიური მიმართულება არის ამ კუთხით და ირანი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ჩვენთანთან აქვე არის ახლოში. ირან-ისრაელის შესაძლო კონფლიქტი, რომელიც შეიძლება უკვე დღე-დღეზე დაიწყოს, ბოლო ასე ვთქვათ ოფიციალური განცხადებების მიხედვით ნეთანიაჰუმ უკვე დაამტკიცა გენერალურ შტაბის გეგმა ირანის სამხედრო ობიექტებზე, სამხედრო სამრეწველო ობიექტებზე, შეიარაღების საცავებზე და ზოგადად აი მატერიალურ-ტექნიკური ასე ვთქვათ მატერიალურ-ტექნიკური ქონების შემნახავ მნიშვნელოვან საცავებზე დარტყმის გეგმა, რასაც
გააკეთებს ისრაელის თავდაცვის ძალები, საჰაერო ძალები, სხვადასხვა გამანადგურებლების გამოყენებით, ბუნკერ საწინააღმდეგო ბომბების გამოყენებით და ამის ფონზე, როცა საპასუხოდ ირანიდან მოსალოდნელი არის ბალისტიკური რაკეტებით ბევრად უფრო სერიოზული დარტყმა ვიდრე წინა დღეებში ვიხილეთ, ის სადღაც მესამედი მეოთხედი იყო იმ სიმძლავრის, რაც რეალურად ირანს შეუძლია. შეერთებულმა შტატებმა ისრაელში ჩაიტანა პირველად უკვე ტადის ოპერატიული დონის რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა, რომელიც აი ამერიკული რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემაში გაერთიანებულია სიტყვაზე პატრიოტ პაკ-3 ტიპის სისტემასთან ერთად, შემდეგ მოდის ტადი და შემდეგ ტადის შემდეგი საფეხური არის ეს სტანდარტის ტიპის ინტერცეპტორი რაკეტსაწინააღმდეგო რაკეტები. ხო, ეს ტადი თანამედროვე რაკეტსაწინააღმდეგო სისტემა არის, 200 ესეთი უხეშად სტანდარტული რაკეტებით 200 კილომეტრამდე მოქმედების რადიუსით, კინეტიკური რაკეტები აქვს, ანუ შეჯახებით მოქმედებს, შეჯახები პირდაპირ შეჯახებით აგდებს პოტენციურ მიზნებს, აქვს ესეთი ფაზირებული ცხაურიანი რადიოლოკაციური სადგური და თვითონ გამშვები დანადგარი, ბატარეაში 6 მანქანა შედის, მაგრამ აი 9 მანქანიანი გაზრდილი ასე ვთქვათ შემადგენლობის ბატარეებიც არის. ახლა ისრაელში რა რაოდენობა ჩაიყვანეს, ეს უცნობი არის. ამ დრომდე რეგიონში ტადის ბატარეები იყო მხოლოდ ცალკეული გამშვები და ბატარეები საუდის არაბეთში და ემირატებში. ნუ ალბათ რა თქმა უნდა საკმარისი არ იქნება ტადი რო ირანიდან გამოშვებული შეიძლება რამდენიმე ასეული ბალისტიკური რაკეტებიდან დიდი ნაწილი ჩამოაგდოს თუნდაც, მაგრამ აი მნიშვნელოვანი მიმართულებებზე შედარებით ესეთი მნიშვნელოვანი სამიზნეების განეიტრალებაში სერიოზულად დაეხმარება ისრაელის რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვას და ნუ პლუს ამას შეუერთდება ამერიკული საზღვაო ხომალდები Aegis-ის სისტემით, რომელთან ინტეგრირებულიც არის ეს სტანდარტ მისაილ სამები, რომელიც კიდე უფრო ძლიერი სისტემა არის რაკეტსაწინააღმდეგო კუთხით, ვიდრე ეს ტადი არის. ეს სახმელეთო კომპონენტია ერთ-ერთი. გიგა, ამერიკული დახმარების შემადგენელ ან იმაზე რომ გესაუბრო, რა შედის ამ ამერიკულ დახმარებაში 425 მილიონში, რომელიც ახლახან დამკიცდა და ვესმის რომ დიდი თემა იქნება შეძლების და გარეთ მოკლეთ მოუყვეთ მაყურებელს, რომ გამარჯვების გეგმაზე შენ შეფასებაც მოვისმინოთ. კი, აი ეს 425 მილიონიანი ბოლო დახმარება, ნუ თავის მხრივ დიდად არ განსხვავდება იმ წინა დახმარებისგან და თუმცა ამით მოხდება შევსება გახარჯული საბრძოლო მასალების და ზოგადად რაკეტების და სისტემების. ნუ პატრიოტის ერთი ბატარეა დაუმატეს, 1000 ერთეული სტინგერის ტიპის მანპადი, ეს გადასატანის აზენტოს არაკეტო კომპლექსი არის, 2000 ჰამვი არის, ეს საჯარისო ჯავშარმა სამხედრო ჰამერი საჯარისო კონფიგურაცია, საკმაოდ დიდი რაოდენობა არის 2000 ერთი დახმარების პაკეტისთვის, 1000 AT-4 ტიპის ტანკსაწინააღმდეგო კუმბარტ 20 დიდი რაოდენობა ის დამაინც ვერ არის. ამ რამის და საიდვინდერის ჰაერი კლასის რაკეტები, მაგრამ ამ შემთხვევაში უკრაინელები ამას იყენებენ საზენიტო დანიშნულებით, იცით ბუკის ტიპის საზენიტო რაკეტო კომპლექსები არის მოდერნიზებული, რომლებზეც ინტეგრირებული არის ამერიკული რაკეტები, ნუ ეს ბუკის რაკეტების მარაგების შემცირების გამო მოხდა მათი მოდერნიზაცია და ნუ პლუს ეს ამ რამები გამოიყენება ნასამსის ტიპის სისტემებისთვის. ასევე დახმარების ფარგლებში შედის ჩვეულებრივი სახარჯო მასალა, საბრძოლო მასალა, ტყვიაწამალი, უაი კონკრეტულად ეს რაკეტებია, წეღარაზე ვსაუბრობდი, ამ რამის საიდვინდერი და RIM-7 ბუკემერთისთვის, აი ეს სწორედ ის ბუკემერთია, რომელიც მოდერნიზებული არის ამ RIM-7 ტიპის რაკეტების, ეს სპეროუს ტიპის რაკეტები არის, რომელიც ძალიან ისეთი მაღალ ეფექტური არის და კარგად ინტეგრირდება ბუკის სისტემაზე და ამან გაზარდა უკრაინული, ასე ვთქვათ, საზენიტო ქვედანაყოფების ეფექტურობა. Ну, JSOUS ტიპის ფთოსანი AGM-154 პლანირებადი ბომბები წინაზეც ვილაპარაკეთ. ამაზე და GBU-29-ები ასევე მცირე გაბარიტული პლანირებადი ბომბები ამის მიწოდებაც მოხდება. Ну, ამ პლანირებად ბომბებზე წინა გადაცემაშიც ვილაპარაკეთ, იქ სხვა დახმარების პაკეტითაც აწვდიან და ეს დამატებითი რაოდენობა თვისობრივად რაღაც ახალი სახეობის შეერაღება აქ არ გამოჩენილა ამ ეტაპზე. კი ბატონო, გიგა, მოდი შეგვიფასე ზელენსკის გამარჯვების გეგმაც, თუ გინდა მეოთხე პუნქტს ნუ დაუთმოთ განსაკუთრებულ ყურადღებას, რადგან ამას ანაცხოვრებასთან ერთად გადაცემის შემდეგ ნაწილში ჩაუღრმავდებით. შენ როგორ შეხედე მის პერსპექტივას, იმას ცხადია რაც გამო, ან ეს ჩონჩხი გამარჯვების გეგმის, რაც ჩვენთვის ხელმისაწვდომია, რა თქმა უნდა. პირველზე რაც შეიძლება ეს ნატოში დაუყოვნებლივი გაწევრიანება, ეს ჩემ აზრს ვიტყვი, ეს ვერანაირად ვერ მოხდება ომის დასრულებამდე.
სხვანაირად ალბათ არ გამოვა. ომი თუ გაიყინა, ისი შანსები ძალიან დიდი არის, მე ალბათ მოხდება. ტექ პოლიტიკური გადაწყვეტილება არის მხოლოდ დარჩენილი, სამხედრო ტექნიკური კუთხით, ჯარების მართვის სისტემების კუთხით, ინფორმაციის მიმოცვლის კუთხით, ოპერაციების დაგეგმარების კუთხით, პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ უკრაინული არმია ნატო სტანდარტების არმია არის, შეიარაღების სისტემებს აღარ ჩამოთვლი, ასეც ისინი იყენებენ და მეორ ნატოს წევრ ქვეყანას არ აქვს ესეთი. Ho, rad შეიძლება მეორე პუნქტს ეს შეიარაღების ასო შორმანძილზე მოქმედი შეიარაღების გადაცემა, ანუ ისეთი მოდიფიკაციები, რომელიც 500 კილომეტრ 550 კილომეტრამდე მიფინავს და არა ისეთები, რომელსაც აქამდე მოზავდნენ, ანუ ხო, 300 კილომეტრამდე შეზღუდული იმითი, დახში შემთხვევაში ეს ამასაც ზღუდავდნენ. ეს რა არის ხა? უკრაინას აქვს სურვილი, რომ გასცეს ოპერატიულ სივრცეებს და სტრატეგიულ პერმანენტული დარტყმები რუსეთზე მიიტანოს. სრულფასოვანი დასავლური მაღალტექნოლოგიური სარაკეტო შეიარაღებით და არა მხოლოდ რაღაცა დრონებით, რომელიც უმეტეს შემთხვევაში ისეთი ეფექტური ვერ არის, როგორც სრულფასოვანი ფოთოსანი რაკეტები, ხო? უეს რა თქმა უნდა, ომის საერთო ჭრილში უნდა განვიხილოთ ამის უფლების მიცემა, ცალკე არფეს არის აქვს, მაგრამ დანარჩენ ასე ვთქვათ მიმართულებების თუ თავის ადგილზე იქნება, რა თქმა უნდა, შედეგი მაღალი იქნება. ხო, აი ამას რა შეიძლება შეკავების შეიარაღება განთავსდეს. აქ სავარაუდოდ ლაპარაკი არის, შეიძლება იყოს ლაპარაკი აი მაგალითად გრიფონის ტიპის სისტემებზე, ამას განიხილავდნენ ხოლმე. ეს არის ამერიკული ტომაჰოკის ტიპის ბალი, ტომაჰოკის ტიპის ფთოსანი შორმანძილზე მოქმედი ფთოსანი რაკეტების სახმელეთო გამშვები, რომლების დაბრუნება დაგეგმილი არის ევროპის ქვეყნებში, პოლონეთშიც არის ლაპარაკი, მაგრამ გადაწყვეტილი არის უკვე გერმანიაზე. ეს არის რაკეტები, რომლებსაც, ну, ეს ტომაჰოკი პრაქტიკულად ყველაზე დახვეწილი ფთოსანი რაკეტა არის მსოფლიოში ბოლო მოდიფიკაციებში და შეუძლია პრევენციული შემაკავებელი დარტყმების მიყენება რუსეთის ტერიტორიის ძალიან სტრატეგიულ სიღრმეებში. ისეთი დარტყმების, რომელიც აი მთლიანად ასე ვთქვათ, შემდეგში გამორიცხავს რაღაც პოტენციური ოპერაციების დაგეგმარებას რუსეთის მხრიდან რაიმე მიმართულებით საავიაციო ან სარაკეტო დარტყმების, ასე ვთქვათ, ალბათობებს. Ну, ამაზე უნდა იყოს საუბარი, არაბისტულ შეიარაღებაზე როცა არის საუბარი, ეს არის ის სახეობა, რომელსაც ეს რაღაც შეუძლია. კარგი, ამას პრინციპში განვიხილავთ, ჩვენ შეგვიძლია რომ ეკონომიკური ნაწილი გამარჯვების გეგმის ამ ბლოკში გამოვტოთ და მეხუთე პუნქტზე გადავიდეთ, რომლის შეფასებასაც ასე ვთქვათ, გთხოვ გიგა, მაყურებელსაც რომ ვაჩვენოთ რა არის მეხუთე პუნქტი და გიგაც ასე ვთქვათ აი ეს საინტერესო ზოგადად რაზეა ხა ლაპარაკი უკრაინა რო შევა ნატოში, ხო? უკრაინას უნდა ქონდეს თავისი ასე ვთქვათ ადგილი ნატოში. ზოგადად ნატოში არის ყველა ქვეყანას, ევროპულ ქვეყნებს განსაკუთრებით, ხა ამერიკას ყველაფერი შეუძლია, მაგრამ აი ევროპულ ქვეყნებს დანაწილებული აქვს ფუნქცია მოვალეობები, აი ესტონეთი კიბერუსაფრთხოება რა არის. აი ჩეხეთი მაგალითად საინჟინო მიმართულება და CBRN-ის რადიოქიმიური დაცვის მიმართულებაზე აგებს მეტნაკლებად პასუხს, აი იტალიელები მაგალითად სამთომსროლელებს ამზადებენ კარგებს. უკრაინამ რაღაც თავისი ნიშა უნდა იპოვოს, ხო? ამ შემთხვევაში უკრაინელებს აქვს მიდგომა ესეთი, რომ ის დიდი რაოდენობით ცოცხალი ძალა, რომელმაც უდიდესი გამოცდილება დააგროვა რუსეთთან ომში, ყველაზე ესეთი უძვირფასესი გამოცდილება, ისეთი გამოცდილება, როგორც არც ამერიკულ არმიაში აქვს, არც სხვა არმიებში, ხო, პლანეტაზე, გამოყენებული იქნას ევროპის ტერიტორიაზე არსებული სხვა ნატოს საწვრთნელ ცენტრებში, აი ჰოჰენფელსის ცენტრი არის მაგალითად, კიდე მსგავსი ცენტრები ბევრი არის, დიდ ბრიტანეთში არის ისეთები, საფრანგეთში, იტალიაში, აქ გადანაწილდნენ უკრაინელი სპეციალისტები და მაღალტექნოლოგიური ომის მიმართულებით, ასე ვთქვათ, მოამზადონ ქვედანაყოფები სიტყვაზე აი შემდგომი ომებისათვის, რომელიც რუსეთთან კიდე შემდგომ შორეულ პერსპექტივაში შეიძლება მოხდეს. შორეულ პერსპექტივაზე აღარც არის ლაპარაკი, იმიტომ რომ აქ რაღაც დასამალი არაფერი აღარ არის, როდესაც პოლონელი ერთ-ერთი მაღალჩინოსანი გენერალი პირდაპირ საუბრობს, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნებში შეჭრის შემთხვევაში თუ რუსეთი შეიჭრება ოპერატიულ დონის ბალისტიკური და ფთოსანი რაკეტებით პირდაპირ სანქტ-პეტერბურგს დავარტყავთ. ანუ ესეთი განცხადებები ესე ჰაერიდან არ მოდის. ანუ სერიოზულად ემზადება ნატოს წევრი ქვეყნები რუსეთთან ბევრად უფრო დიდი ომისთვის, ვიდრე ეხლა მიდის უკრაინაში.